გამარჯობა. თქვენ უყურებთ პერსპექტივას. რადიო თავისუფლების ყოველკვირეულ გადაცემას ტელეკომპანია პირველის ეთერში. გადაცემაში დღეს თავაზობთ. რამდენად დამაჯერებელია მიხეილ სააკაშვილი უკრაინაში კორუფციასთან მებრძოლის როლში. იცვლის სიტყვებსა და ბრალდებებს, მაგრამ მაგალითად მე არ მინახავ დეტალური დოკუმენტირებული მტკიცებულებები. ხელოვანის ხელებით სატვირთო მანქანის საჭესთან. ედიშერ ხიდეშელი რუბრიკაში შინ უცხოეთში. როგორ ასპარეზობდნენ სამხრეთ კორეაში ოლიმპიადთა კონკურენტი რობოტები. პოლონეთში დეპორტაციის შემდეგ მიხეილ სააკაშვილს თავისუფალი გადაადგილებისა და მოღვაწეობის შესაძლებლობა მიეცა ევროპაში, სადაც პოპულისტი პოლიტიკოსები ბოლო წლებში საკმაოდ იოლად ახერხებენ ყურადღების მიპყრობას გზნობიარე თემების მანიპულირებით. მაგრამ რამდენად მაღალი შანსები აქვს სააკაშვილს, რომელიც თავს წარმოაჩენს ოლიგარქების წინააღმდეგ მებრძოლ ანტიკორუფციონერ პოლიტიკოსად. ნახეთ ჩვენს ანალიტიკურ რეპორტაჟში. თქვენ გინდათ რომ ჩვენთან მოედნებზე დარბოდეს ათობით პოროში, მაპატიეთ სააკაშვილი? აი ის ვინც თქვენ ახსენეთ, ესაა სააკაშვილი, ოღონდ რუსულ გამოცემაში. და თქვენ გინდათ რომ ათობით ასეთმა სააკაშვილმა ქვეყანაში დესტაბილიზაცია გამოიწვიოს? რუსეთის პრეზიდენტ ვლადიმერ პუტინისათვის მიხეილ სააკაშვილი ერთგვარი საფრთხობელაა, ალექსეი ნავალნი კი მისი მთავარი პოლიტიკური მეტოქე. ცნობილი რუსი პოლიტიკოსი, რომელმაც თავისი მოღვაწეობა ანტიკორუფციული ბრძოლით დაიწყო, ხელისუფლებამ შეთეთქმული ბრალდებით პასუხისგებაში მისცა. საპატიმროდან გამოსულ ალექსეი ნავალნის კი არჩევნებში მონაწილეობის უფლება ჩამოერთვა. კრემლის ლიდერის მთავარი ოპონენტის მომხრეები ხელისუფლების მხრიდან სულ უფრო მეტ წინააღმდეგობას აწყდებიან. თუმცა ალექსეი ნავალნი მაინც ახერხებს საპროტესტო მსვლელობების გამართვას საპრეზიდენტო არჩევნების ბოიკოტირების მიზნით. ვინ არის აქ ხელისუფლება? ხელისუფლება ეს ჩვენ ვართ. ანტიკორუფციული ბრძოლის დევიზით მოვიდა ხელისუფლებაში თავის დროზე მიხეილ სააკაშვილი, საქართველოში ვარდების რევოლუციის მთავარი შემოქმედი. საქართველოში 2004 წლის იანვარში გამართულ საპრეზიდენტო არჩევნებში სააკაშვილმა დამაჯერებლად გაიმარჯვა. თუმცა საქართველოში სააკაშვილის 9 წლიან მოღვაწეობას თან ახლდა არაერთი სკანდალი, ოპონენტებსა და მედიაზე ზეწოლა და ძალაუფლების უზურპაცია. სამშობლოში მას ბრალად უყენებენ ასევე თანამდებობის ბოროტად გამოყენებას, რისთვისაც ქვეყნის მესამე პრეზიდენტს სასამართლომ ცოტა ხნის წინ 3 წლიანი პატიმრობა შეუფარდა. ბრალდების პასუხად სააკაშვილი აცხადებს, რომ მას საქართველოსა და უკრაინის ოლიგარქიული რეჟიმები ებრძვიან. ეს ძალიან სუსტი ხელისუფლებაა, რომელიც ჯიბეში უზის რუსეთის ოლიგარქს ბიძინა ივანიშვილს. ჩემს წინააღმდეგ საქმე თითიდანაა გამოწოვილი. ეს ყველა მიცის, ისევე როგორც ჩემს წინააღმდეგ წარმოებული უკრაინული საქმეები. ერთ დროს პრეზიდენტ პოროშენკოს თანამებრძოლი მიხეილ სააკაშვილი უკრაინის ლიდერის წინააღმდეგ ილაშქრებს სწორედ კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის დროშით. თუმცა როცა უკრაინის ხელისუფლებაში ფეხმოკიდებულ კორუფციაზე საუბრობს, უკრაინის ოპოზიციის ერთ-ერთი ლიდერის განცხადებებში ემოცია უფრო მეტია ვიდრე ფაქტი. სააკაშვილი ჩემი აზრით საკმაოდ ემოციური პოლიტიკოსია. იგი აკეთებს განცხადებებს, ისვრის სიტყვებსა და ბრალდებებს. მაგრამ მაგალითად მე არ მინახავს დეტალური დოკუმენტირებული მტკიცებულებები ან ერთი ან მეორე მხარის მიმართ. к одной или к другой стороне. ამ მხარეებს კი თავისი საპასუხო პრეტენზიები აქვთ. 12 თებერვალს უკრაინის ხელისუფლებამ პოლონეთში გააძევა საქართველოს მესამე პრეზიდენტი. თბილისი კი მის ექსტრადიციას მოითხოვს. უკრაინის ახალი ძალების რუხის ლიდერის წინააღმდეგ სისხლის სამართლის გამოძიება დაწყებულია უკრაინაშიც. თუმცა მიხეილ სააკაშვილი ამ ყველაფერს პოლიტიკურ დევნად აფასებს და არ აპირებს ფარხმარის დაყრას. ევროპაში პოპულიზმის აღზევების ფონზე მიხეილ სააკაშვილს არც მედიის ყურადღება მოაკლდება და არც მომხრეების მოზიდვა გაუჭირდება.
Я ничего не удивлюсь. სულ არ გამიკვირდება თუ პოლონეთში უეცრად შეიქმნება, ვთქვათ, იქ მცხოვრებ უკრაინელ თანამემამულეთა პარტია და სააკაშვილი მას სათავეში ჩაუდგება. მით უფრო რომ ეს ადამიანი ახსავსია ენერგიით. პენსიაზე გასვლას ჯერჯერობით არ აპირებს. ვერ დაჯდება და ვერ დაიწყებს მემუარების წერას. ამიტომ საინტერესო იქნებოდა თვალყურის მიდევნება მის პოლიტიკურ მომავალზე. Наблюдать за его политическим будущим. უკრაინისა და საქართველოს ხელისუფლებისათვის მიუღებელი მიხეილ სააკაშვილის პოლიტიკური მომავალი მისი დეპორტაციის შემდეგ კიდევ უფრო ბუნდოვანის ჩანს. ასეთი აზრი აქვს გატარებული სტატიაში სააკაშვილის აღზევება და დაცემა ადრიან კარატნიცკის ვაშინგტონში განთავსებული კვლევითი ცენტრის Atlantic Council-ის უფროს მეცნიერ თანამშრომელს, რომელიც ვაშინგტონიდან პასუხობს ჩვენ შეკითხვებს. First of all, I think he is on a პირველ ყოვლისა ჩემი აზრით ეს არის მისი როგორც პოლიტიკოსის სპირალური აღმოსვლა, რადგან პოლიტიკური მოღვაწეობა გულისხმობს პოლიტიკის შემუშავებას, ექსპერტების გაერთიანებას კოალიციად, რომელმაც ქვეყნის განვითარების ხედვაზე უნდა იმუშაოს. ახლა კი როგორც საქართველოში, ისე უკრაინაში ადგილი აქვს სააკაშვილის მზარდ იზოლაციას ინტელექტუალთა და ლიბერალთა წრეებისგან, რომლებიც მას ასეთი შედეგის თაობაზე აფრთხილებენ. მიუხედავად ამისა, ის სულ უფრო და უფრო სწრაფად განაგრძობდა სვლას პოპულიზმის, რადიკალიზმის და რევოლუციური რიტორიკის გზით. ასეთი გამჩაღებული რიტორიკით ძალიან თავხედური და გაუმართლებელი პრეტენზიებით პოლიტიკური გავლენის შენარჩუნება აბსოლუტურ წინააღმდეგობაში მოვიდა მის მხარდამჭერებთან ორივეგან, როგორც საქართველოში, ისე უკრაინაში. Do you feel that როგორ ფიქრობთ, სააკაშვილის პიროვნება, სახეში უხეშად მიხლის მეთოდოლოგია, რამდენად არის ეფექტური საშუალება ახალი მომხრეების შესაძენად, ან და თავის მიმდევრებთან კავშირების შესანარჩუნებლად? Followers? I think there is a constituency for this. Clearly, I mean, it served him well in the first ჩემი აზრით, ასეთი აუდიტორია მას აშკარად ჰყავდა საქართველოში, მისი მმართველობის პირველ წლებში, მაგრამ შემდგომ მისმა ავტორიტარულმა სტილმა საქართველოს საზოგადოების უმრავლესობის გაუცხოება გამოიწვია. უკრაინელებს უყვართ ლიდერები, რომლებიც მათ სწრაფ ცვლილებებს ჰპირდებიან. მაგრამ როდესაც სააკაშვილი ოდესის გუბერნატორი იყო, მას არ განუხორციელებია არავითარი ფუნდამენტური ცვლილება. სააკაშვილს თავისი პოლიტიკური მოკავშირეები ჰყავდა დანიშნული რეგიონის მთავარი პროკურორისა და პოლიციის უფროსის პოსტებზე. თუმცა გაუთავებელ ლაპარაკობს იმაზე, რომ შეუძლებელი იყო ოდესაში კორუფციის აღმოფხვრა, როდესაც მას გააჩნდა ყველა საჭირო ინსტრუმენტი იმისთვის, რომ პასუხისმგებაში მიეცა ასეთ დანაშაულში ეჭვმიტანილი ყველა. Putting people into the justice system for these alleged violations. You also vilify სტატიაში თქვენი მკაცრი კრიტიკა დაიმსახურეს ასევე უკრაინის დამოუკიდებელმა ანტიკორუფციულმა ჯგუფებმა და გამომძიებელმა ჟურნალისტებმა, რომლებიც თქვენი თქმით არ ინტერესდებოდნენ იმით, თუ როგორ ახერხებდა სააკაშვილი კომფორტული ცხოვრების წესის შენარჩუნებას. როგორ ფიქრობთ, რატომ იქცეოდნენ ისინი ასე? I don't think that არ მგონია რომ კრიტიკას ნიშნავდეს. თუ მონიტორინგით დაკავებულ არასამთავრობო ორგანიზაციებს მოუწოდება აკეთონ თავიანთი საქმე, უფრო სწორად, ეს ორგანიზაციები, რომლებიც სწავლობენ სახელმწიფო სახსრებსა და აქტივების ხარჯვის კანონიერებას. ამ დროს კი არსებობს საჯარო პირი, რომელიც იმაზე უფრო მდიდრულად ცხოვრობს, ვიდრე ეს მისი დეკლარირებული შემოსავლით არის შესაძლებელი. სააკაშვილი ცხოვრობდა აპარტამენტში, რომლის დაქირავებას თვეში ღირდა $6,000. მას გააჩნდა ურიცხვი თანხა საკუთარი პოლიტიკური ორგანიზაციისთვის, მომხრეთა მობილიზაციასა და ქვეყნის მთელი მასშტაბით გადაადგილებისთვის. და მისთვის არასდროს დაუსვათ შეკითხვა, თუ საიდან ჰქონდა შემოსავალი ამ ჯგუფს. და როდესაც არასამთავრობო ჯგუფებმა და მედიამ ეს არ გააკეთა, მაშინ უკრაინის ხელისუფლებამ დაიწყო გამოძიება სააკაშვილის წინააღმდეგ. გამოძიების მტკიცებით მისმა ერთ-ერთმა თანამებრძოლმა $300,000 მიიღო დევნილობაში მყოფი უკრაინის პრეზიდენტ იანუკოვიჩის მხარდაჭერი, ასევე დევნილი ბიზნესმენის. პოლონეთში დეპორტირებულმა სააკაშვილმა პირობა დადო, რომ ბოლომდე იბრძოლებს საქართველოსა და უკრაინის კორუმპირებული ოლიგარქიული ხელისუფლებების წინააღმდეგ. თქვენი აზრით, რამდენად შეესაბამება მისი ასეთი ქმედება თანამედროვე საქართველოსა და უკრაინის წინაშე მდგარ გამოწვევებს? Contemporary Georgia and Ukraine. Well, I think corruption is always a problem in any society. ვფიქრობ, რომ კორუფცია ყველა ქვეყნის პრობლემაა, ხოლო კორუფციის დაძლევა არის საზოგადოების მოთხოვნა საქართველოშიც და უკრაინაშიც. ასეთი სლოგანები არასდროს კარგავს მომხიბვლელობას, რაც არის ერთ-ერთი მიზეზი იმისა, თუ რატომ არის შეუძლებელი სააკაშვილის მთლიანად ჩამოწერა. ბატონ სააკაშვილის პრობლემა სხვა რამეშია. თუ დავაკვირდებით მისი პრეზიდენტობის მეორე პერიოდში მის გარშემო ირეოდნენ პოლიტიკურად მოტივირებული ბიზნესმენები, რათა ფინანსებით დახმარებოდნენ მისი პარტიის საქმიანობას. ეს დოკუმენტურად
აქტიურად არის ადასტურებული Transparency International-ისა და სხვა ორგანიზაციების ანგარიშით. ანუ მისი პრეზიდენტობის მეორე პერიოდს ახასიათებდა ზუსტად ისეთივე კლანური მმართველობის ნიშნები, რის გამოც სააკაშვილი დღეს აკრიტიკებს უკრაინასა თუ საქართველოს ხელისუფლებას. მიუხედავად იმისა, რომ პრეზიდენტობის პირველ წლებში სააკაშვილს მართლა ჰქონდა რადიკალი რეფორმისტის იმიჯი, მისი შემდგომი მოღვაწეობა არ იწვევს მის მიმართ ნდობას, როგორც პიროვნებისადმი, რომელსაც შეეძლოს არსებული პრობლემის მოგვარება უკრაინასა და საქართველოში. გვესაუბრებოდა ადრიან კარატნიცკი, კვლევითი ცენტრის ატლანტიკ კაუნსილის უფროსი მეცნიერ თანამშრომელი. ახლა კი ვნახოთ თუ როგორ ეხმაურება დასავლეთის ამბებს ქართული სოციალური მედია. მოკლე მიმოხილვას ანი ბურდული გვთავაზობს. გასულ კვირაში ქართულენოვანი აუდიტორია Facebook-ში განიხილავდა მთავრობის ინიციატივას, რომლის მიხედვითაც საბიზო რეჟიმის დამრღვევებისთვის ზომები გამკაცრდება. შემუშავებული საკანონმდებლო ცვლილებების მიხედვით, მოქალაქის სამშობლოში დაბრუნების ხარჯი თავად დამრღვევს დაეკისრება. გამკაცრდება გვარი შეცვლის პროცედურებიც. როგორც ამბობენ, ცვლილებების პროცესში პოლიციის ატაშეების გააქტიურების მიზნით, შინაგან საქმეთა მინისტრი ევროკავშირის რამდენიმე ქვეყანაში შეხვედრასაც გამართავს. შესაძლო ცვლილებებს Facebook მომხმარებლების ნაწილი არ დაეთანხმა. კარგი ცხოვრებისგან არავინ ითხოვს თავშესაფარს და არც არალეგალურად უწევთ დარჩენაო. სურვილს გამოთქვამენ, რომ მოკრევადიანი სამუშაო ვიზები არსებობდეს. ასევე წერდნენ, რომ თუ ფაბრიკა-ქარხნები აშენდება და სამუშაო ადგილები შეიქმნება, არავინ წავა. თავშესაფრის მსურველთა დიდი რიცხვის გამო ზოგი შიშობს, რომ საქართველოს მოქალაქეებს ევროპაში უვიზო მიმოსვლას გაუჩერებენ. ზოგიც აღნიშნავს, რომ ამას ევროკავშირი არ დაუშვებს. Facebook მომხმარებლების ნაწილი კი ამ ფორმით დამყარებულ წესრიგს ემხრობა და კმაყოფილია კიდეც. Facebook-ზე დისკუსიის კიდევ ერთი თემა საქართველოს ნატოში გაწევრიანების საკითხი გახდა. ეს კი Heritage ფონდის წარმომადგენლის ლუკ-კოფის გაკეთებულმა მოხსენებამ გამოიწვია. ის საქართველოს რეკომენდაციას აძლევს, რომ ნატოში გაწევრიანებისთვის ოკუპირებულ ტერიტორიებზე დროებით არ ამოქმედდეს ნატოს მეხუთე მუხლი, რომლის მიხედვითაც ერთ წევრზე თავდასხმა მთელს ალიანსზე თავდასხმას ნიშნავს. ამ რეკომენდაციას უკმაყოფილება მოჰყვა როგორც ექსპერტების ნაწილის, ისე Facebook მომხმარებლების მხრიდან. წერდნენ, რომ ეს ნიშნავს საქართველოს ტერიტორიების სამუდამოდ დაკარგვას და რომ ამ გზით ოკუპირებულ ტერიტორიებს ვერასდროს დავიბრუნებთ. ნაწილისთვის კი ეს შეთავაზება ყველაზე ჭკვიანური გამოსავალია. ამბობენ, რომ საქართველო ასე უფრო დაცული იქნება და მტერს საშუალებას არ მისცემს საქართველოს სხვა ტერიტორიებიც წაართვას. როგორ გადაწყვეტილებას მიიღებს ხელისუფლება და როგორ წარიმართება ნატოსკენ სვლა, ამას მომავალში ვიხილავთ. მე კი შემდეგ კვირამდე გემშვიდობებით. შინ უცხოეთში, ასე ქვია რუბრიკას, რომელსაც ჩვენს გადაცემა პერსპექტივაში წარმოგიდგენთ. ოქროპი რუხაძე გვიამბობს ადამიანებზე, რომლებიც სხვადასხვა მიზეზის გამო მშობლიურ მიწაზე არან ვერ ცხოვრობენ. ოქრო, სად იყავი ამჟამად, ვინ ნახე, ვინ არის შენი სტუმარი? პრაღაში დავრჩით, კობა, პრაღაში დავრჩით ქალაქში, სადაც ხა მე პირადად ლამის 22 წელია ვარ და ბევრ ადამიანს ვიცნობ და რაღაცნაირად ეს ადამიანები იცი გადაიქცნენ პირებას, რომლებზეც შეიძლება სიუჟეტების გაკეთება. ასეთია ჩვენი დღევანდელი გმირი ედიშერ ხიდეშელი, რომელიც ბუნებით ხელოვანია, მაგრამ გადაზიდვების სამსახურს თავაზობს პრაღელებს. ვნახოთ ფირი და მერე ვილაპარაკოთ. პრაღაში მთელი დღის ნაწილი გავატარეთ ედიშერ ხიდეშელთან ერთად, ის ჩეხეთში ხალხს გადაზიდვის სამსახურს თავაზობს. გამარჯობა ქალბატონო ირმა. მე აი თქვენ შეკვეთაზე გამოვდივარ ახლა. დაახლოებით 15-20 წუთში ვიქნებით მან და ქალაქსა თუ სოფელში, როგორც ჩვენი გმირი იყვის, ტვირთს მხოლოდ ზურგზე ვერ მოიკიდებს და ამას სჭირდება გადაზიდვის სამსახური, რომელსაც ედიშერის თავაზობს პრაღელებს. დღეს პირველი კლიენტი ქართული რესტორანია. ახალ სახლობას აპირებს, ჯუჯად წოდებული მცირე რესტორანი და იქ მივემართებით. მუშა როცა გჭირდება რა შვები ხოლმე საიდუმლო? მუშები არიან ხოლმე. ეხლა ჩვენ დაგეხმარებით რა თქმა უნდა. დიდი მადლობა. მუშებიც არიან, რომლებიც ზოგი დროებით უმუშევარია ახლო ტერიტორიაზე ვინც ცხოვრობს.
მოვედით ჩვენ ქალბატონები. და Алло. შემდეგი კლიენტი ნახმარი და ახალი ავეჯის ბაზრობაა. საიდანაც როგორც გვითხრეს, ერთი საწოლი და სკამები, ასევე პატარა მაგიდაა გადასატანი. ამის ის როგორ ხდება, თქვა, სახელმწიფო საფინანსო უწყების მიერ ამის შემოწმება რაღაცა შესაძლებელია, თქვა, რამდენჯერ გადაიტანდა რაღაცა. ეხლა მარტის თვიდან უკვე სალარო აპარატები უნდა იყოს მანქანაშიაც და ნუ მე როგორც მაქვს ჩემი ფირმა და წერ პარაგონს უწერ ზოგს ფაქტურას ვაძლევ. გერმანიაში რო ვიყავი ფაქტურა დაუწერე მაგალითად. სატრანსპორტო გადაზიდვები და ხელოვნება, ხეზე ჭრა, ავეჯის დამზადება. ედიშერ ხიდაშელი ამ ორი საქმის ოსტატი მათი შედარებით დავაკავეთ, სანამ ავეჯის ბაზრობაზე მივიდოდით. ის ხელოვნებაა თავისთავად, ის უკვე ხელოვნებაა იმ ხრივ რომ ის ჭრა და მით უმეტეს ხა შეიძლება ბევრმა არც იცოდეს რომ ჩუქურთმა როგორც ესეთი ახანგრძლივებს სიცოცხლის უნარიანობას და მრავალფეროვნება. აი მაგალითად მე ესეთი შუშიანი შენობები არ მეყვარს, იმიტომ რომ რაღაც აკვარიუმის სტილს მაგონებს. ერთობები აქაურ რესტავრატორებთან, ძალიან ბევრთან, რომლებიც აქაურ პარლამენტს არემონტებენ, ესე ვთქვათ და აღდგენებს აკეთებენ. ქალაქში ჩვენი მოგზაურობა დაასრულდა იქ, სადაც დავიწყეთ. ედიშერ ხიდაშელის ბინაში. სადაც მასპინძელმა უკვე გვიჩვენა ის, რის შესახებაც დღის განმავლობაში გვიამბობდა. ძალიან ბევრი რამე ავითვისე აქა და შევისწავლე. უცხოეთში. ნუ მით უმეტეს რომ ეს პირველი ქვეყანა არ არის ჩეხეთი ჩემთვის. ცხოვრობდით 3 წელი გერმანიაში ოჯახით. შემდეგ ისევ დაბრუნება საქართველოში, მერე შვედეთი, 2 წელიწადნახევარი დღესდღეობით ახლა აქა ვარ. თავისთავად მე არ მინდა რომ სამუდამოდ უცხოეთში დავრჩე და ვიცხოვრო. თავისთავად მინდა რომ ჩემი ენერგიაც, რასაც თუ რაიმეს ვაკეთებ, თუ რაღაცას ვცდილობთ, რომ იყოს ჩვენი ქვეყნისთვის. როდესაც ჩამოდიხარ აქით, უნდა კონდეს ეკონომიური მხარე, მაშინ ისეთი, რომ ეს ყველაფერი დაზგადანადგარები შეიძინო და შენი წარმოება შექმნა და უკვე შენი კუთხით აკეთო ის ისა, რომ წარმოაჩინო, ვთქვათ, აი ქართული კულტურა. ერთ-ერთი მუზეუმისთვის აქ გავაკეთე რამოდენიმე მაგიდა შემიკვეთეს, 36 მაგიდა გავაკეთე 20 დღეში პარალელურად თან მუშაობდი. მარტო ვაწყობ ხოლმე მას. ცხოვრებამ ბევრი რამ ასწავლა. და მათ შორის ის, რასაც ხერხი და ღონეც სჭირდება. ხელმარჯვე ოსტატს ედიშერ ხიდაშელს. მახვილი თვალი შეამჩნევდა, რომ ედიშერ ხიდაშელი არა მარტო გადამზიდველი და ხელოვანი ხეზემჭრელი შეიძლება იყოს, არამედ სახე აქვს ისეთი, რომ კინოშიც შეიძლებოდა თავისი კარიერა გაეკეთებინა. კობარა სიტყვის შენ. დაგეთანხმები ოქრო, თან ორი კაი ინფორმაცია მოგვაწოდე ტელემაყურებელს. პირველი, რომ საქართველოში პრაღაში უკაცრავად იხსნება კიდევ ერთი ქართული რესტორანი და ირმას თაოსნობით იმედი მაქვს და უსურვებს წარმატებას და მეორე, რომ მისდება ჩეხეთის ეკონომიკაც უმუშევრობა კლებულობს სადღაც 2% ნახევარშორის არის ბოლო სტატისტიკური მონაცემებით და იმედი მაქვს, რომ ედიშერსაც მოემატება ალბათ სამუშაო როგორ შეატყვე შენ. ედიშერს სამუშაო არ აკლია, როგორც თვითონ თქვა, მაგრამ საინტერესო ის არის, რომ თვითონ ცდილობს დაასაქმოს ეს უმუშევარი სხვა შორის უცხოელები, ხო, ეს ნუ თქვათ, ყოფილი საბჭოთა კავშირიდან გამოსული ადამიანები, მათთან კონტაქტი აქვს და მათ აი როგორც მუშებს დაურეკავს ხოლმე და ისინი სიხარულით თანხმდებიან მასთან ერთად ქალაქში იარონ, როგორც თვითონ თქვა, ხალისობენ და მოსწონთ კიდეც რაღაც ათვალიერებენ. და რატო ქართველები არა, რამდენი ქართველი მინახავს აქ ზოგი მწერს
მუშაობა გვინდაო და სამუშაოს ეძებენ და რატო ქართველები არა უფრო? თუ არ უყვართ ქართველებს ასეთი მუშაობა, გადამზიდავება. არ ვიცი, ყობა ძნელი სათქმელია, მაგრამ მუშის როლში ალბათ თავი გადამზიდველი მუშის მეკურტნის როლში თავი შეიძლება ვერ წარმოუდგენიათ. რა ვიცი, ჩემი ვარაუდია მხოლოდ არა მაქვს ამაზე. ერთი პრაქტიკული ინფორმაცია მაინც ოქრო რაკიჩვევთ თქვით იმაზე რომ ჩეხეთის ეკონომიკა იზრდება, უმშევრობა კლებულობს, ამან შეიძლება მიიზიდოს ახლა ყურადღება და ვინმე ეცადოს საქართველოსდან, რომ როგორც იტყვიან მოაწყდეს ჩეხეთს, მაგრამ ჩვენ უნდა უთხრათ მათ, რომ ამისთვის მას სჭირდება შრომითი მიგრანტის სპეციალური ვიზა და იმ ვიზებით, ანუ ვიზო მიმოსვლით ამის გაკეთება იქნება მათთვის ერთო საზარალო და შესაძლებელია ქვეყნისთვისაც საზიანო. არ მარტო ეს, ალბათ ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ უკრაინის მიმართ აქვს ჩეხეთს ასეთი საგანგებო, რა ქვია, ხელშეკრულება და ამიტომ უკრაინელი იოლად ჩამოდის. ესე იგი, ორ ქვეყანას შორის რაღაცა, ასე ვთქვათ, აწყობილია ეს ურთიერთობა, ამიტომ ახალი კვოტა გამოუყვეს, ცნობილია ეს უკრაინის მოქალაქეებს, ვისაც სურს ჩეხეთში ჩამოვიდეს და დასაქმდეს და მათთვის აქ სამუშაო არის. ჩვენს კალეიდოსკოპს დღეს დავუთმობთ რამდენიმე უჩვეულო ასპარეზობას, რომელიც გასულ კვირაში გაიმართა ოლიმპიურ თამაშებზე და არა მარტო იქ. They're extremely friendly, uninhibited and comical little characters. They come in two ნიუ-იორკმა უმასპინძლა ყოველწლიურ უესტმინსტერის ძაღლების შოუს. 120-მდე ჯიში 3000-მდე ძაღლი იყო ჩართული ამ საერთაშორისო ღონისძიებაში და რადგან ჩინური კალენდრით დღეს ძაღლის წელიწადი იწყება, ბუნებრივია ყურადღების ცენტრში ჩინური ჯიშები მოიქცნენ. ამით აღნიშნავთ ჩინურ ახალ წელს, რომელიც 16 იანვარს იწყება უშუალოდ ჩვენი ძაღლების შოუს შემდეგ. და რასაკვირველია, აღნიშნავთ ძაღლის წელს 2018-ს. თუმცა უესტმინსტერში ჩვენთვის ყოველი წელი ძაღლის წელიწადია. მეძაღლეებმა და ძაღლის პატრონებმა გარეგნობით და გონიერებით გამორჩეული ეგზემპლარები წარმოადგინეს მთავარი პრიზის შოუს საუკეთესო მონაწილის წოდების მოსაპოვებლად. ძაღლის პატრონები უამრავ ფულს, ზოგჯერ $100,000 ხარჯავენ საიმისოდ, რომ საერთოდ მთავარი პრიზის მიღების შანსი ჰქონდეთ. არადა საკუთრივ პრიზი ფულადი ჯილდოს გარეშე გაიცემა, თუმცა ძალიან პრესტიჟულია და ახალ პერსპექტივებს უხსნის კინოლოგიით დაინტერესებულებს. უესტმინსტერის ძაღლების შოუ 1877 წლიდან იმართება და მისი ყველაზე წარმატებული ჯიშია უხეშბალნიანი ფოქსტერიერი, რომლის აღმადგენლებმაც 13-ჯერ მოიპოვეს მთავარი პრიზი. ხოლო ჩინური ჯიშებიდან ყველაზე ხშირად პეკინესი იმარჯვებს. ის 2000-მდე წლის წინ გამოიყვანეს დასავლეთ ჩინეთში. იყო ბუდისტი ბერების თანამგზავრი და 4-ჯერ მოიპოვა უესტმინსტერის შოუს მთავარი პრიზი. ორშაბათს ათასობით ადამიანი შეიკრიბა ბირმის ცენტრალურ რეგიონში მდებარე სტადიონზე გინესის რეკორდის დასამყარებლად. ადამიანების ყველაზე მრავალრიცხოვანი ჯგუფით ბირმის, იგივე მიანმარის ფორმის გამოსახულების შესაქმნელად. მართლაც რომ უჩვეულო რეკორდია, რომელსაც სავარაუდოდ საფრთხე ახლო მომავალში არ ემუქრება. ორგანიზატორების თანახმად ღონისძიებაში 3400-მდე ადამიანი მონაწილეობდა. 6 წუთი იდგა მიიჩენილ ადგილას და მღეროდა ეროვნულ ჰიმნს ერთიანობისა და ძალის დემონსტრირებისთვის. გინესის მსოფლიო რეკორდებს ჯერ არ გამოუცხადებია ექსპერიმენტის შედეგი. სამთრის ოლიმპიურ თამაშებზე სამხრეთ კორეელი ათლეტები შესაძლოა ოქროს მედლებით არ იყვნენ განებივრებული, მაგრამ მათი თანამემამულე ტექნიკოსების გუნდები დიდ წარმატებებს აღწევენ დათოვლილ ფერდობებზე. მრავალი ფორმისა და ზომის რობოტები ჩაერთნენ ასპარეზობაში უელი ჰილის სამთო სათხილამურო კურორტზე, რომელიც პიონგჩანის დასავლეთით მდებარეობს. 8 გუნდი, უმეტესად უნივერსიტეტებიდან და ინსტიტუტებიდან, ერთი კი კერძო კომპანიიდან, ერთმანეთს შეეჯიბრა $10,000 პრემიის მოსაპოვებლად. ორგანიზატორების განმარტებით, მოთხილამურე რობოტების მსოფლიოში პირველ ასპარეზობაში. რობოტები აღჭურვეს სენსორებით, წითელი და ლურჯი ფერების ამოსაცნობად, რათა თავი აერიდებინათ სათხილამურო ტრასაზე აღმართული ფლაგშტოკებისთვის. საოცარია, რომ რობოტები ფლაგშტოკებს ხედავენ, რომ არ დაეჯახონ, როცა ფერდობზე ეშვებიან.
ნახოთ 2 წელიწადში ზაფხულის ოლიმპიური თამაშების დროსაც თუ იქნება რობოტების შეჯიბრი, მაგალითად ცურვაში. ჩვენ კი დროა დაგემშვიდობოთ ერთი კვირით. გადაცემას უძღვებოდი კობალი კლიკაძე. გმადლობთ რომ გვიყურებდით, მომავალ შეხვედრამდე.